1:10 საათია, მეტროში ვარ. ეხა მივდივარ ისანში გამომწერის გამოგზავნილი საჩუქრის ასაღებად. და მერე უნივერსიტეტში გავიდივარ ლექციაზე. აი, მოვედი მეტროსთან ყოფილა ძალიან ახლოს ისნის მეტროსთან. ეხა შევალ და ვერ ვითმენ, ვერ ვითმენ, ეხლა მინდა რომ გავხსნა, მაგრამ შუა ქუჩაში ხო არ გავბრძვლი. ხო და ჩავალ სახლში და სახლში გავხსნი. მოგესალმებით. ეხლა უნდა გავხსნა გამომწერის გამოგზავნილი საჩუქარი ინგლისიდან. ესე იგი ეს რომ მომქონდა გზაში ვერ მოვითმინე და უბრალოდ ზედა თავი შევხსენე. ხო და დამხვდა წერილი. ისე გამიხარდა, ოღონდ წესივრად არც წამიკითხავს. ისე გამიხარდა, ნახეთ. რა ლამაზად არის შეფუთული, ნახეთ. ესეთი წერილია. Thanks for making kind, warm and interesting videos, Bacho from Lasha. Lasha, sorry, I don't know English language for good. მეტყობა კიდეც, რომ ინგლისური კარგად არ ვიცი. მადლობაო, რომ იღებ ვიდეოებსო, საინტერესო ვიდეოებსო, ბაჩო. ლაშას განო რა. ეს გავიგე და მერე უფრო უკეთესად ტრანსლეიტით ვთარგმნი. მაგრამ აუცილებლად უკეთესად უნდა ვისწავლო ინგლისური, იმიტომ რომ ძალიან აუცილებელია. ესეც ჩვენი მიკროფონი. ეს არის მიკროფონი, მეგობრებო, რომელიც ჩემს YouTube არხს ძალიან გამოადგება. იმიტომ რომ აი იმედი მაქვს, რომ მიკროფონს რო დავაერთებ, აღარ იმას იზავს რა, ხმა აღარ გაწყდება. აი ესე სულ რო წყდება ხმა და იტანჯებით ვიდეოს ყურებისას, ეგრე აღარ მოხდება და ნახეთ თავის ჩანთაში რო ყოფილა. ნახეთ. რა ლამაზ ჩანთაშია. ვაიმე, ნახეთ ეს, ნახეთ. ეს ნახეთ, თავისი ისენი რომ მოყვა ფუმფულა თავები ორი ცალი. ესეთი ორი ცალი ფუმფულა თავები მოყვა. ესეთი ორი ცალი თვითონ ისა მიკროფონი, თან ორი ცალი რო არის და ეს ნახეთ. ეს რა მაგარი რაღაცაა. iPhone-ზეც ერთდება, Android-ზეც ერთდება და ისა ნაუშნიკს სადაც აერთებთ, მანდაც ერთდება, აუ რა კარგია. და ეს და კაბელები ორი ცალი მოყვა თან კაბელი. ამით იტენება ალბათ. ალბათ კი არა, ამით იტენება ორი ცალი კაბელი მოყვა. ეხლა ჩვენ გავტესტოთ. აუ რა საყვარლობაა. ეს ძვრება და ამაზე უკეთდება ის ფუმფულა თავი. მოდით ერთს გავუკეთოთ ფუმფულა თავი. აუ რა კარგია. როგორ გამომადგება. გარეთაც ვიდეოს გადაღებისას მიკროფონს დაიმაგრებ აქ და გარეთა ხმაური ნაკლებად იმას იზავს, რა ქვია, შემოვა კამერაში მანქანების და იმეების ხმაური. ოღონდ ეხა ეს როგორ გავუკეთო. მოგვიანებით გავუკეთებ. ეხლა მინდა ჩავრთო და გავტესტო. ოღონდ მოდი სატენს მოვიტან, შევაერთებ და ჩავრთავ. ესე. ეს უერთდება ტელეფონს და ეს მაგრდება. ამის დამაგრებასაც დავამუღამებ ეხლა. პირველად ვიმაგრებ. აუ რა მაგარია, ნახეთ. ან მინდოდა ესეთი რაღაცა, მაგრამ ვერსად ვერ ვიპოვე iPhone-ისი რა. ოი, ეს რა არის კიდე? რაღაცა გადამყვანი. ხო და ესა აქ სადაც ვიკითხე მაღაზიებში არ ქონდათ. და ესა ჩემთან სოფელში რო ვიყავი წასული აბაშაშიც ვიკითხე და Android-ის ქონდათ მარტო. თემუდან გამოწერაც მინდოდა, მაგრამ ისა Android-ების იყო რა თემუზეც. ხო და აი ესე გამომიგზავნა ჩემმა მაყურებელმა. გასატენი იქნება. თან უნივერსიტეტში ვარ გასაქცევი. და ესა რა ქვია, მაინტერესებს რა. განსხვავება მაინტერესებს, მინდა დავაკავშირო ტელეფონს და შევამოწმო განსხვავება, მაგრამ ესე უცებ ხო არ დაიტენება? კარგი დატენვა. და მერე არის შემოწმება. ესე, ამას დავტენი. ეს თავი რატომღაც ვერ გავუკეთე. ყურლეა ნახეთ. თავს. შიგნით და იწელება ეს. ვერ გავუკეთე. ნახეთ. მოღულა თავიც და ძალიან საყვარლობაა. დაუკავშირდა მეგობრებო. ეხლა ვსაუბრობ ძალიან დაბალ ხმაზე და მაინტერესებს შედეგი როგორი იქნება. გამარჯობათ მეგობრებო, თქვენ უყურებთ ბაჩოს ვლოგს და დალაიქეთ ვიდეო. შედეგი როგორი აქვს. მერე შორიდანაც გავტესტავ, ანუ ცოტა შორს გავალ და ვნახოთ როგორ გაიგებთ ჩემს ხმას შორიდან. მე მგონი ვერ დავაკავშირე, ორივე მწვანედ კი ანათებს, მაგრამ სხვაობა ვერ გავარჩიე რატომღაც და ეხლა ცოტა შორს გავალ და მაინტერესებს როგორ გაიგებთ ჩემს ხმას, როგორ გაიგებთ შორიდან. მაგასაც გავტესტავ და ეხლა ვსაუბრობ ძალიან დაბალ ხმაზე, რომ მაინტერესებს კამერაში თუ ისმის ჩემი ხმა. ასე რომ ეხლა გავთიშავ ვიდეოს და ვნახავ როგორ ჩაიწერა ხმა. ციმციმებს ესენი რა ქვია მიკროფონები, იმიტომ რომ დასატენია. აშკარად დაკავშირებულია, იმიტომ რომ ისა წეღან გავთიშე და ესაც მიციმდა წითლად ორივე. ხო და ესა რა ქვია, უბრალოდ ალბათ დასატენილოა, მაგიტომ არ იწერს ხმას კარგად. იმიტომ რომ მართლა ჩვეულებრივი მიკროფონის გარეშე ჩაწერილ ვიდეოს რო გადავხედე, იგივე ხმა აქვს, რაც მიკროფონით. ეს ეხა თავი პრეზიდენტი მგონია, ორი მიკროფონი რომ აქვს მიშვერილი. ხო და რა ვიცი ეხა შევაერთებ ამას ორივეს, იმასაც შევაერთებ და ესა რა ქვია, უნივერსიტეტიდან რო დავბრუნდები კარგად დატენილზე შევამოწმებ როგორი შედეგი ექნება. ეხა მე მგონი ტყუილ უბრალოდ ვსაუბრობ მიკროფონში, უბრალოდ თავს ვიტყუებ, მაგრამ მაინც იქნება ჩაიწეროს ხმა. ხო, ვნახოთ. აქ ნახეთ რა ამბავი მაქვს. აი ესე ჩავაერთე ჩემი აპარატურა, ერთი მიკროფონი, ორი მიკროფონი, მესამე გადამყვანი. ყველაფერი წითლად ანათებს. ხო და ეხლა მივდივარ უნივერსიტეტში. 2 საათში მოვალ მაინც და ამბებს ვტოვებ ესე. და რომ მოვალ დატენილი დამხვდება. ეხლა მოვედი უნივერსიტეტიდან. ესენი ხო სატენზე მქონდა დატოვებული და იწერს ხმას, ანუ ჩაირთო რა. იმიტომ რომ ეხლა რო გავწევ მიკროფონს. მიკროფონს რო გავწევ გვერდზე, ჩემი საუბრის ხმა საერთოდ აღარ ისმის. ანუ ჩემი საუბრის ხმა აღარ ისმის იმდენად კარგად. ასე რომ მუშაობს. მაგარია. ეხლა ტელეფონს დავტოვებ ოთახში, მე გავალ გარეთ და ვნახოთ შორიდან როგორ ისმის ჩემი ხმა. ძალიან მაგარია მიკროფონი. ისეთი კარგი ხმა მაქვს მიკროფონში, რომ მომწონს. ძალიან მომწონს. წავედი ეხლა მე და აბა როგორ იწერს ხმას, მაინტერესებს შორიდან. წავედი, კაი, შორს წავედი, გავედი. გარეთ ვარ, კაი მოშორებით და მე მგონი მშვენივრად იწერს ხმას. მოდით ეხლა ვნახოთ რა განსხვავებაა ამ მიკროფონსა და ამ მიკროფონს შორის. ანუ უბრალოდ ერთს აქვს ბუსუსა თავი, მეორეს ესეთი თავი. ამ ხმას ვიწერ ამ მიკროფონით. ამ ხმას ვიწერ ამ მიკროფონით. ვნახოთ განსხვავება. მოკლედ აქ რა დამემართა, გარეთ ვზივარ, მიკროფონში ვსაუბრობ, ვიდეოს ვიწერ. მადლობას ვუხდი ჩემს გამომწერს, ესე ვთქვათ, ვიდეოს დასასრულს მადლობას ვუხდიდი ჩემს გამომწერს. იმისათვის, რომ ესეთი კარგი საჩუქარი გამიკეთა, თუმცა საბოლოოდ აღმოჩნდა ვიდეოს მონტაჟის დროს აღმოვაჩინე, რომ ანუ მიკროფონი ხმას არ იწერდა. არ ვიცი, ჩართული არის, იმიტომ რომ მწვანედ ანათებს. მაგრამ შეიძლება ზედმეტად დამეჭირა ხელი და უბრალოდ დავამიუთე. არ ვიცი, იმიტომ რომ მიკროფონებს ეგ ისიც აქვს ფუნქცია, რომ ორჯერ თუ დააჭერ კნოპკას, ითიშება ესე ვთქვათ და შენი ხმა არ ისმის. და მოკლედ ეხა მიწევს ამ ვიდეოს გახმოვანება. ასე რომ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან კარგი მიკროფონია, გამოსადეგი ნივთია და ესე ვთქვათ მოგვარებულია ჩემი პრობლემა ვიდეოებში ხმა რო წყდებოდა ესე ვთქვათ და ჩემი ხმა რო არ გესმოდათ და ბევრ სხვა საქმეშიც გამოვიყენებ. მადლობა.